ინა გუდავაძის ადვოკატებს ჯოზეფ ქეის წარმომადგენლები დეზინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებენ. ბადრი პატარკაციშვილის ინტერესების დამცველებმა საჯაროდ განაცხადეს, რომ ლონდონის სასამართლომ პატარკაციშვილის ანდერძის გაყალბების დამადასტურებელი ფაქტი მტკიცებულებად მიიღო. თუმცა ქეის წარმომადგენელ დავით ასათიანის განმარტებით გუდავაძის დამცველებმა ბერეზოვსკის დახმარებით სასამართლოში ბელორუსიის კგბ-ს მიერ მიწოდებული ელექტროფაილები წარადგინეს. მასალაში მითითებული, რომ პატარკაციშვილის ანდერძი გაყალბდა. სამკვიდროსთან დაკავშირებულ დოკუმენტებზე ექსპერტიზა ბერეზოვსკის მიერ დაქირავებულმა პიროვნებამ ჩაატარა, რის გამოც ასათიანის თქმით ფაილებს სამართლებრივი ძალა საერთოდ არ გააჩნია. ამ მტკიცებულებების, ეგრეთ წოდებული წყალებში მტკიცებულებების შედეგი, სამართლებრივი შედეგი ვერც ერთ სასამართლო განხილვაში ვერანაირ გავლენას ვერ იქონიებს. ჩვენმა ოპონენტებმა აღნიშნული ეგრეთ წოდებული მტკიცებულებები უკვე წარუდგინეს საქართველოს სასამართლოს, იგულისხმება უზენაეს სასამართლოს. ეს დამწყები იურისტის დონეზეც კი ძალიან ნათელია, რომ საქართველოს უზენაეს სასამართლო, რომელიც არის საკასაციო ინსტანცია, მტკიცებულებების განხილვით, ანალიზით არ შეიძლება იყოს დაკავებული და ახალი მტკიცებულებების და გარემოებების ადგენა საკასაციო სასამართლოში არ ხდება. კნარი სიცრუეა, როდესაც ავრცელებენ, თითქოს დააყადაღეს ბატონი კეის პირადი აქტივები ლონდონში, თითქოს ამოიღეს რაღაც მტკიცებულებები მისი ოფისიდან და თითქოს წარუდგინეს სასამართლოს და ასე შემდეგ. კნარი სიცრუე ასეთი რამ ბუნებაში არ მომხდარა.